Maja Tedjašvili სოფელ მუგარეთის მკვიდრია. Მის სახლში ონკანიდან წყალი დაახლოებით 15 წელი არ გამოსულა. ყოველი დილა მისთვის 6 საათზე წყალზე ზრუნვით იწყება. Ამბობს, რომ დღის განმავლობაში მეზობლისგან 300 ლიტრამდე წყალს ბიდონებით ეზიდება, თუმცა დასალევად ვერც მას იყენებს. Ვინც შეძლებული ოჯახია, აქვს ფულ გამოყვანილი და ვისაც არ აქვს ღარიბები, ჩემნაირი ღარიბები არიან, იმას არ აქვს წყალი. Არა, არ არის კაი წყალი. Ზოგი არის, რომ აი იმავშება ბუნტით რაღაცა წმინდავზა სვამს, მაგრამ როგორც მუგარეთის მცხოვრებლები ამბობენ, ავზი საიდანაც სოფელი წყლით მარაგდება დაბინძურებულია, მილები კი გამოსაცვლელი. Წვიმიანი ამინდის დროს სოფელში მღვრიე წყალი მოდის, გვალვებისას კი საერთოდ შრება და სოფელი უწყლოდ რჩება. აი წვიმის დროს მოდის ტალახივი წყალი. Მე მაგალითად მანქანით ვეზიდები ხანწნისიდან, ხანიმის სხვა სოფლებიდან, რომ ცოტა ის იყოს ნორმალური წყალი, რომ ბავშვ დაალევიო, შენ დალიო. Სიცხეების დროს შრება ის წყალი, არ ყოფნის, არც სოფელს ყოფნის და არავის. დასალევ წყალს ლია დემეტრაძეც მეზობელი სოფლიდან ეზიდება. ზოგჯერ კი მაღაზიაში ყიდულობს, რადგან ინტოქსიკაციის ეშინია. ბავშვებისთვის ვერ დაგვილევნებია ესეთი ცუდი წყალი მოდის, აი როცა დავაყენოთ, ძალიან ბინძური, აი კოღო რამე ყველაფერი შიგნით არის, ბაყაყი რამე ყველანაირად მოყვება წყალს. მეტი წელი ბავშვებისთვის ყიდულობთ, ან მეორე სოფელ ფერსა არის, იქიდან გადმოგვაქვს. ახალციხის მუნიციპალიტეტის მერიაში განმარტავენ, რომ სასმელი წყლის პრობლემა არა მხოლოდ სოფელ მუგარეთში, არამედ მის მიმდებარე დასახლებებშიც დგას. ამიტომ თვითმმართველობაში პროექტი მომზადდა, რომელიც ხუთი სოფლისათვის წყლის მიწოდებას უზრუნველყოფს. მერის, ზაზა მელიქიძის განმარტებით, აღნიშნული პროექტი მუნიციპალური განვითარების ფონდშია წარდგენილი და დაფინანსებას ელოდებიან. Ეგრეთ წოდებული წინუმდის ღელეში უნდა მოიწყოს საპირწონე დანადგარები, მოწყობილობა, რომლის მეშვეობითაც მოხდება ხუთი სოფლის სასმელი წყლის მიწოდება და შესაბამისად აქ ჩართული იქნება სოფელი მუგარეთიც. დააფინანსებს თუ არა მუნიციპალური განვითარების ფონდი აღნიშნულ პროექტს თვითმმართველობაში ვერ აკონკრეტებენ. მათი ინფორმაციით პროექტი ორ ნაწილს მოიცავს. ერთი ეტაპი სათავე ნაგებობების სარეაბილიტაციო სამუშაოებს, მეორე კი მაგისტრალის მოწყობას ითვალისწინებს. პროექტის საერთო ღირებულება დაახლოებით 1.8 მილიონი ლარია.